Technicuri inspectiere bat summit tweshi jamshi, ora sots the tormetiata sotras samuzdat, autos a transporto sashuolebas chautar da akedan. Pirola di shemuts mebisas as tot metiatas rvas or mutsi da harvesta, as treat metiatas exas or mutsma, kikaiara. As tot metiatas rvas or mutsi da harvesebuli automobilidan can murebiti shemuts meba, otmutsiatas shras otmutsdat shramit, autos a transporto sashuolebas chautar da akedan da harvesta otretas samasuzdatik, da gaiara, samuzdat ex metiatas exas samuzdat shra autos a transporto. Საშუალებამ. Განმეორებითი შემოწმების შედეგად დახარვეზებულმა 4030-მა ავტოსატრანსპორტო საშუალებიდან ტექნიკური ინსპექტირება 298 ავტომობილით ნაკლებს ჩაუტარდა, ანუ 4032-მა საიდანაც 2000-ზე მეტი დახარვეზდა და 1000-ზე მეტმა გაიარა. ავტომობილების მფლობელებმა პირველად ინსპექტირებაში ჯამში 16 მილიონ ლარზე მეტი დახარჯეს. Როგორ ავირიდოთ თავიდან დახარვეზებული სტატუსი? Რაც უფრო ახალია ავტომობილი, მით ნაკლები არის შანსი დახარვეზდეს. დახარვეზების მაჩვენებელს თუ შევხედავთ, 2001 წლიდან 2005 წლამდე გამოშვებული ავტომობილების 40% დახარვეზდა. 2006 წლიდან 2010 წლამდე 33%. 2011-დან 2015 წლამდე 28%. Და საუკეთესო ვარიანტია 2016 წლიდან 2019 წლებში გამოშვებული ავტომობილები, მათი დახარვეზების მაჩვენებელი 20%-ია. 2018 წელს ტექნიკური ინსპექტირების გაულელობის გამო ჯარიმების ოდენობამ 1 მილიონი ლარი შეადგინა.